საღამოში დობისა, დღეს ორშაბათია და ტრადიციულად რუსთავი ორის ღამის ეთერშია გადაცემა სპორტაიმი, რომელსაც წარმოგიდგენ თბილისი 2015-ის საორგანიზაციო კომიტეტი. Машасе, ჩვენ პრიორიტეტი გახლავთ თბილისის 2015 წლის ზაფხულის ოლიმპიადისთვის მზადება, რა თქმა უნდა, მზადების პროცესს ჩვენ ვადვენებთ თვალყურს უკვე რეგულარულად ყოველ ორშაბათს. სწორედ ამას ემსახურება ძირითადად ჩვენი გადაცემა. დღეს ვისაუბრებთ ხელბურთის შესახებ, როგორ ემზადებიან ვაჟთა და ქალთა გუნდები ამ ძალზე მნიშვნელოვანი ტურნირისათვის. წარმოგიდგენთ ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმრებს. ქალბატონი ქეთევან კობერიძე, საქართველოს ხელბურთის ფედერაციის გენერალური მდივანი და ბატონი ზურაბ კაკაბაძე, საქართველოს ხელბურთის ფედერაციის პრეზიდენტი. ვიდრე დავიწყებთ საუბარს ჩვენ სტუმრებთან, ნახოთ ჩვენს მიერ მომზადებული რეპორტაჟი, რომელიც სწორედ მზადების პროცესს ასახავს. საქართველოს ქალ ხელბურთელთა ახალგაზრდული ოლიმპიური ნაკრები თბილისი 2015-ისთვის ინტენსიურად ემზადება. უკრაინელი მწვრთნელის მაია კარბონარის ხელმძღვანელობით 1998-99 წლებში დაბადებულმა ხელბურთელებმა ბორჯომში 11-დღიანი შეკრება გაიარეს. ხანგრძლივი სასელექციო სამუშაოები დასრულდა და გუნდის ძირითადი ბირთვი პრაქტიკულად უკვე ჩამოყალიბებულია. უკვე თითქმის 7 თვეა ემზადებით და ახალგაზრდა ხელბურთელები სერიოზულად პროგრესირებენ. ქვეყნის შიგნით გავლილი საწვრთნელი შეკრებები და საერთაშორისო ტურნირზე გამოსვლა მზადებაში ძალიან გვეხმარება. ასეთ ტემპში ვარჯიშს თუ გავაგრძელებთ, 2015 წლის ახალგაზრდულ ოლიმპიურ ფესტივალზე კარგ შედეგებს ვაჩვენებთ. გადივართ ტურნირებზე, ვიყავით ახლა ბორჯომში შეკრებაზე, ინტენსიურად ემზადებით. გოგოებიც ამ დატვირთულ რეჟიმით იმედია უფრო უკეთესად გამოავლენ თავიანთ შესაძლებლობებს. ამ ეტაპზე ქალ ხელბურთელთა ოლიმპიური ნაკრები სპორტკომპლექს არენას დარბაზში ვარჯიშობს. თვის ბოლოს კი გუნდი აზერბაიჯანის დედაქალაქ ბაქოში გაემგზავრება, სადაც რამდენიმე ამხანაგურ შეხვედრას ჩაატარებს. სამშობლოში დაბრუნების შემდეგ კარბონარის მიერ მომზადებული ხელბურთელები თბილისში ჯემალ ცერცვაძის სახელობის ტურნირში ითამაშებენ. ეხა ჩამოვდით ბორჯომიდან, საკმაოდ დიდი დატვირთვა მივიღეთ და ეხლა ვემზადებით გასვლისთვის და იქ ის გუნდები იქნებიან, რომელიც ჩამოვლენ 2015 წელს საქართველოში და ჩვენთვის კარგი იქნება და გავიგებთ, როგორი გუნდები არიან, როგორ არიან ერთმანეთში შეთამაშებულები. სისტემატურად ვარჯიშობთ, ვცდილობთ გამოვასწოროთ ჩვენი შეცდომები, დავხვეწოთ ტექნიკა, ტაქტიკა და 2015-ისთვის მზად ვიქნებით. მზადების მესამე ეტაპზეა გადასული საქართველოს ვაჟ ხელბურთელთა ახალგაზრდული ოლიმპიური ნაკრები, რომლის მთავარ მომწვრთნელმაც გასულ კვირაში სასელექციო სამუშაოები ჩაატარა. სულ დაახლოებით მთელი საქართველოს მასშტაბით შერჩეული 60-მდე ხელბურთელი გაისინჯა. გუნდის დაკომპლექტება უახლოეს მომავალში დასრულდება და შეირჩევა 25 სპორტსმენი, რომელიც ახალგაზრდული ოლიმპიური ფესტივალისთვის მოემზადება. ჩატარდა სელექცია, რომელიც თითქმის ყველა რაიონებიდან არის შეკრებილი ბავშვები. ეს არის 60 ბავშვია, 98-99-იანები, რომელსაც უწევთ ეს 2015 წლის ფესტივალი და აქედან გამომდინარე გაირკვევა ახლა 20-25 ბავში ჩამოყალიბდებით იმაზე, რომ ეს 25 ბავში დარჩება. ძირითადი ბირთვი ვინც იქნება? მთავარი პრიორიტეტი არის გუნდური თამაში, გუნდური თამაშისთვის ვემზადებით ძირითადად და რა ვიცი, ჩვენ გვაქვს იმედები, რომ წარმატებას მივაღწევთ და ღირსეულად წარმოადგენ საქართველოს ნაკრებს ოლიმპიადაზე. ახალგაზრდული ოლიმპიური ნაკრების მთავარ მწვრთნელს მზადების პროცესში სერბი სპეციალისტი ჯორჯ რასიჩი ეხმარება, რომელიც ხელბურთელებს როგორც ფიზიკურ, ასევე ტაქტიკურ მეცადინეობებს უტარებს. რასიჩი საქართველოს ხელბურთელთა ნაკრების მთავარ მწვრთნელად მუშაობის პარალელურად ხელბურთის ყველა ასაკობრივი ნაკრების კონსულტანტია და ახალგაზრდა სპორტსმენებს საჭირო რჩევებს აძლევს. საქართველოს ხელბურთის ჩემპიონატის მატჩებს შეადვესწრები და თითოეული ხელბურთელის შესაძლებლობების შესახებ ყველაფერი კარგად ვიცი. ამ ეტაპზე ყველაზე დიდი პრობლემა სპორტსმენებს ფიზიკური მზადების კუთხით აქვს, თუმცა ამას აუცილებლად გამოვასწორებთ. ტექნიკური და ტაქტიკური მზადების თვალსაზრისითაც სამუშაოები ბევრი გვაქვს და 2015 წლისთვის უკვე ყველა პრობლემა აღმოფხვრილი იქნება. ქალთა ოლიმპიური ნაკრების მსგავსად მაისში ჯემალ ცერცვაძის სახელობის ტურნირზე ვაჟთა გუნდიც იასპარეზებს. იქამდე კი კიევში გაემგზავრება, სადაც საერთაშორისო ტურნირში გამოვა. ყველაზე პრესტიჟულ შეჯიბრში ასპარეზობა ვაჟ ხელბურთელთა ახალგაზრდულ ნაკრებს შემოდგომაზე მოუწევს. გუნდი სერბეთის საერთაშორისო ტურნირში მიიღებს მონაწილეობას. ნახეთ რეპორტაჟი, კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, ბატონი ზურაბ კაკაბაძე და ქალბატონი ქეთევან კობერიძე არიან ჩვენი დღევანდელი სპორტაიმის სტუმრები. და მოდით ჯერ ესე ზოგადი კითხვით, როგორ მიდის მზადება გეგმის მიხედვით და რაღაცა საკმაოდ ინტენსიური გეგმებია ტურნირამდე. დრო არც თუ ისე ბევრია დარჩენილი, ამას ყოველთვის ვცხოვრობთ ხოლმე. ჩვენ ჯერ კიდე 3 წლის წინ დავიწყეთ ინტენსიურად მზადება, გუნდების მომზადება და
აი სწორედ ჭაბუკთა გუნდების სელექციური ერთ-ერთი საბოლოო სელექციური კემპი ჩატარდა, რომელიც მთლიანად ჩამოყალიბდება ძირითადი ბირთვი. ძალიან კმაყოფილები ვართ, იმიტომ რომ შევძელით მთელი ქვეყნის მასშტაბით და ჩართულები არიან ძალიან ბევრი ახალგაზრდები სხვადასხვა ქალაქებიდან საქართველოსი და ჩვენ ესეთი გეგმა გვაქვს უკვე ზაფხულიდან ბოლო წელს უკვე ოლიმპიადამდე ჩვენ შევძლებთ რაღაც მთლიანად ერთი გუნდით მზადება, ძალიან ინტენსიურ მზადებაზე გადავიდეთ. გოგოებთან შედარებით უფრო გვიჭირს, იმიტომ რომ ეს მასშტაბურობა არ არის. ამასაკის ბავშვთა ჩემპიონატს ჭაბუკები თამაშობენ 18 გუნდი, გოგონებში 9-ი, 9 გუნდია. მაგრამ მთლიანობაში ორივე გუნდი ოპტიმალურ შემადგენლობაშია. ძალიან საინტერესო პერიოდი ეწყებათ ახლა, სწორედ შეკრებები ექნება და მე საერთაშორისო ტურნირები ექნებათ გასვლითი ორივე გუნდს, ხოლო შემდგომ 15-დან 20 მაისამდე გეგმავთ ჯემალ ცერცვაძე 75 წლის ხდება მაისში და მასთან დაკავშირებით ვატარებთ საკმაოდ საინტერესო ტურნირს ჩავატარებთ, სადაც ორივე გუნდი აი სწორედ აქ უნდა გამოჩნდნენ ჩვენ რადონეზავად მისულები ამზადების პროცესში. თქვენს რო შეაფასოთ ზოგადად გომარება კონკრეტულად? და ბატონ ზურაბს უკვე მზადება დიდი ხანია დაწყებულია. გეგმის მიხედვით მიმდინარეობს, როგორც აღნიშნეთ და იცით რა, ძალიან საინტერესო ეს ფაქტი, რომ აი ეს მართლაც გეოგრაფია გაზრდილია მთელი საქართველოს მასშტაბით ხდება ახალგაზრდების შერჩევა. და ეს მისასალმებელია, იმიტომ რომ ხელბურთში თქვენ როგორც იცით, ახლა წინა წლებში არ იყო ესეთი აქტიურობა, მაგრამ დღევანდელი აქტიურობა არის მისასალმებელი და საინტერესო და ინტერესი საზოგადოებიდანაც არის. საინტერესოა ის ფაქტი, რომ გვყავს კარგი მწვრთნელები, სხვათა შორის აი ეს მაია კარბონარი გოგონებში და ჯორჯ რასიჩი ვაჟებში. ისეთი აქტიური წვრთნები მიმდინარეობს. ძალიან აქტიური წვრთნები. დაუზარელია ჯორჯი მაგალითად, აი აბსოლუტურად ყველა თამაშებს ესწრება, ყველა ვარჯიშებს ესწრება, არ გამოეპარება რომელიმე პერსპექტიული მოთამაშე ხელბურთელია, თუ კი დაინახა რო რაღაც შესაძლებლობები. როგორც უნდა იყოს, ხო, ეს არის მისაბაძი და მისასალმებელი და ბევრი რამე ალბათ უნდა ისწავლონ ჩვენმა ქართველმა ახალგაზრდებმა, თუ ვინც აპირებს სამწვრთნელო კარიერას. აი ეს მაინტერესებს, თქვა კარბონერასი ძალიან კარგია, რომ ჩვენთან არიან და გვეხმარებიან. რა მხრივ როგორ არის თაობა, თქვა სურველები მცდელობის საჯობის, თუნდაც უბრალოდ ხელბურთის იარულის რამდენად ყავს? ჩვენ სხვათა შორის შარშა ძალიან ინტენსიურად ვიმუშავებთ, ჩამოყავდა სპეციალისტები, რომლებიც ამ სემინარებს ვატარებდით, ჩვენებსაც ვაგზავნით ინტენსიურად ვცდილობთ მაქსიმალურად, მაგრამ საბოლოო ჯამში მაინც იმ დასკვნამდე მივედით, რომ ყველაზე ნაყოფიერი არის, როდესაც მწვრთნელი ჩამოდის და რომელიც მუშაობს აქა. ახლა მაგალითად რასეთში ძირითადად იცით, რომ ეროვნულ ნაკრებთან მუშაობს, მაგრამ ამ ადამიანთან ჩვენ შევძელით ეს შეთანხმების მიღწევა, ეს არის კონსულტანტი ახალგაზრდულ ნაკრებებთან, ეხმარება როგორც საწვრთნელ პროცესში აქ ადგილზე, ისე როგორც მწვრთნელებს მოთამაშეებს და ისე მწვრთნელებს გვიმზადებს. კარი გახსნილია ყველა ვარჯიშებზე, ჩართულები არიან, ჩვენ ძალიან კმაყოფილები ვართ, იმიტომ რომ ის თაობა, რომლებიც აი ხელბურთიდან წავიდნენ, იგივე ტიტე კალანდაძე აქტიური ხელბურთიდან, ლევან გელაშვილი, გიორგი ქობელაშვილი, ეს ბოლო გუნდის შემადგენლობიდან ისინი აქტიურად წამოვიდნენ და ერთვებიან. გიორგი გვაზავა ახლა დღესაც თამაშობს ნაკრებში, მაგრამ უკვე ესე ვთქვათ, ისიც ჩართულია. ჩვენ ამას მივესალმებით გოგონებში, ელისუა ჟურულიშვილი ახალგაზრდა, ისე რომ რაღაცნაირ გამოცოცხლება გვაქვს ეს გვეხარი, იმიტომ რომ ახალგაზრდები მოდიან და ახალგაზრდებს აი ამ მხრივ ხელს უწყობთ, რა თქმა უნდა, ეს რასეცის მუშაობა და კარბონარი საკმაოდ გამოცდილი და მაღალი კვალიფიკაციისმნელია. გოგონებია. კარგია რომ გამოცოცხლით და მიზეზი გვაქვს თბილისის თამაშები. დიახ. შემდეგ პერსპექტივას როგორ ხედავთ, თქვათ ხელბურთის განვითარების? იმიტომ რომ ეს არის ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანი. ამას რო კარგად ჩავატარებთ, ვიცი, შედეგები ნუ ნახავთ. სპორტია და ყველაფერი შეიძლება მოხდეს. აი მომავალს როგორ ხედავთ? მომავალი, ნუ ჯერ პირველი უახლოესი მიზანი არის ეს 2015 წლის ოლიმპიური ფესტივალი. შემდეგ უკვე იკვეთება ეს ძალიან მნიშვნელოვანი მიზანი გვაქვს 2017 წელს. ეს არის მსოფლიო ჩემპიონატი ახალგაზრდული ვაჟთა შორის, რომელშიც ესე იგი თქვენი ორგანიზატორის უფლება მოიპოვეთ დოჰაში გამართულ, ნუ მთელი წლის განმავლობაში მიმდინარეობდა ტენდერი, ასე ვთქვათ, ჩვენ განაცხადეთ ინტერესი გამოვხატეთ და დოჰაში, როდესაც ჩატარდა მსოფლიო კონგრესი საერთაშორისო ხელბურთის ფედერაციის, იქ მოგვანიჭეს ეს უფლება.
ეს უნდა ჩატარდეს საქართველოში 4 ქალაქში. მოიაზრებიან, ესე იგი, მასპინძელ ქალაქებად თელავი, თბილისი, ქუთაისი და ბათუმი. ეს ძალიან დიდი სტიმულია ხელბურთელებისათვის და ინფრასტრუქტურაზე რა მოთხოვნები ამ შემთხვევაში? დარბაზის დარბაზის განათება და ასე შემდეგ. სავარჯიშოდ კიდე გასაგებია ნებისმიერ დარბაზში ორი კარი იდგება ივარჯიშებ, ხო თქვა, მაგრამ ეს უკვე როცა ამ ზონაზე ავდივართ, უმეტესობა, უმეტესობა სპორტ დარბაზებისა რაც არსებობს საქართველოში, არ არის მორგებული ხელბურთზე. არ ექვემდებარება სტანდარტს, არის რამოდენიმე დარბაზი, ნუ სპორტის სასახლე რა თქმა უნდა, აი ეს არენას, მაგრამ იქ არ არის საკმაო შეიძლება მოედანი აქ მაყოფილოს, მაგრამ მოედნის გარშემო სჭირდება კიდევ ინფრასტრუქტურა, ეს არ არის საკმარისი. სჭირდება თანამედროვე ისეთი დარბაზები, რომლებიც თანამედროვე მოთხოვნებს პასუხობს. ამისათვის ეს კიდევ საინტერესოა იმ მხრივ, რომ აი ამ თუ ეს ჩატარდება სათანადო დონეზე, უნდა აშენდეს დარბაზები თელავშიც, ქუთაისში, მინიმუმ 4 ქალაქში და ეს ხომ დარჩება საქართველოს და დარჩება ახალგაზრდა, დარჩება ბავშვებს, მაგრამ გარდა ხელბურთისა ეს ინფრასტრუქტურა გამოყენებადი იქნება სხვა სპორტული და სხვა ღონისძიებებისთვის, კულტურული ღონისძიებებისთვის. თან იგივე კალათბურთი, იგივე მინიფეხბურთი, ბევრი და ხელბურთის ზომები ისეთია, თქვენ იცით რომ იქ ყველა ნებისმიერი სპორტი თავსდება ფრენბურთის და ყველაფერი. და დღეს რამდენმეობა ბატონო ზურა ინფრასტრუქტურის თვალსაზრისით არის. თქვენ პრობლემები ხა ნაკრებს რო არ ექნება და ამის თქვენ ზოდებით გასაგებია, მაგრამ ზოგადად პრობლემა ბაზებში, რა თქმა უნდა. ყველა სახეობაში გვაქვს ამ ზურა. ყველა სახეობაში, ნუ ელემენტარული აი ესეთ რაღაცას ვიღებ, დარბაზები არ თმება ზამთარში. ეს საკმარისია თბილისში. მხოლოდ ქარიშხალას პირველი ის არენა ერთი თმება, დანარჩენი დარბაზები არ თმება, რაც გარკვეულწილად 4 თვის განმავლობაში ამოვარდნილია, ესე ვთქვათ, რა საწნელი პროცესი. რა თქმა უნდა, ჩვენ ძალიან დიდი მოთხოვნები გვაქვს სტანდარტებთან დაკავშირებით, იმიტომ მიუხედავთ იმისა, რომ ქარიშხალას და არენაზე არის ლაპარაკი, ისინი არ შეესაბამებიან სტანდარტებს, იქ უსაფრთხოების ზონები არ არის, იმ დარბაზის გადაკეთება შეუძლებელია. ი გასახტელებიც არ აკმაყოფილებს, ესეც გარკვეული თავიდან ასაშენებელია მოკლედ სტანდარტებს რო და არის ლაპარაკი დღეს 2015 წლისთვის, 2015 წლისთვის სამინისტროს გადაწყვეტილებით ჩვენ ქონდა შეხვედრები, უკვე დაწყებულია ინტენსიურად ამ ეტაპზე საპროექტო სამუშაოები და დაწყებულია მიწის გამოყოფასთან დაკავშირებით, მე მგონი დასრულდა უკვე ეს. ანუ ახალი უნდა აშენდეს 2015 წლისთვის. ახალი ორ დარბაზიანი სპორტკომპლექსია ლაპარაკი, რომელიც უნდა აშენდეს უნივერსიტეტის მაღლი კორპუსის მიმდებარე ტერიტორიაზე. იმედი გვაქვს, რომ მოესწრება, თუმცა ძალიან სიმჭიდროვებულ ვადებში ხდება ეს ყველაფერი და ჩვენ და სამწუხაროდ ეგრე მოხდა, მაგრამ თუ არ მოესწრო არ განიხილება ეს ფრაზა, თუ არ მოესწრო. თუ არ მოესწრო, ნუ კატასტროფა. არ ვიცი, მე მოესწრება. სტანდა. მე როგორც ვიცი, სამინისტროში ეს გეგმა არის დადებულია და ჩვენ ქონდა საუბარი და დაახლოებით 8 თვის განმავლობაში ეს მოესწრო. ანუ იმის ფუფუნება ქალაქეთ რო დღეს უკვე არ ფიქრობდეთ მაგაზე, არ გვაქვს ესე გამოდის. ანუ ეგ კიდე ერთი სპორტული კუთხის გარდა ეგ ერთი პრობლემაც არის. არის, რასაკვირველია, არის და აქ არაფერია დასამალი, რომ ნამდვილად არის. განვიცდით, ნაკლებობაც კი არა, თითქმის არ არის და მე იმედი მაქვს 2017 წლისთვის აი ეს ინფრასტრუქტურა რაც იქნება საჭირო იმ სტანდარტებით უფრო ადრე დაიწყება მსადება. არა, ეს რა მე ვთქვი რომ ეხლა დღეს უკვე დაწყებული უნდა იყოს გუშინაც ალბათ, მაგრამ ზემა ძალიან კარგია რომ თვითონ სახელმწიფოს მიერ არის ეს ნება ინფრასტრუქტურის განვითარების. ამ 4 ქალაქის გარდა განეხილება ფოთისა და რუსთავის საკითხი, იმიტომ რომ მთლიანობაში ქვეყნის მასშტაბით არის განხილვა და რაც ყველაზე მთავარია, დაიდგა საკითხი ისე, რომ არა ხელბურთის, არა ფრენბურთის, არა რაღაც, ეს არის სპორტული კომპლექსები უნივერსალური, რომლებიც მოემსახურება ყველა, იმიტომ რომ 2000-იანი და 3000-იანი სპორტული არენა არ შეიძლება ერთ სპორტსახეობისთვის იყოს ეს საერთოდ. მოკლედ, მაკუთხით ეს 2015 თამაშები, ასე ბჭყალებში რომ ჩავსვათ იძულებით და ბევრ პროგრამებს ვაკეთებთ. თუმცა წალებში ვამბობ, ეხა იძულებით, ჩვენ ინტერესებში არის ქვეყნის, რა თქმა უნდა, მაგრამ ძალიან კარგია. და კიდევ ერთი კითხვა მაქვს ბოლოს, ალბათ, ანალოგიურად ლოგიკური ერთმანეთს რო დაუკავშიროთ, რომ თქვათ, სურველები ხელბურთზე ვიყონოს ბავშვები. კი, გასაკვირველია, სურვილის გარეშე სურვილი არის, თქვათ. თბილისში არის და რამდგომარეობაა ზოგადად. თბილისში ჩვენ შევძელით და ამაშიაც ეგივე ხელბურთიდან, აი ძველი ხელბურთელები, ეს ვეტერანი ხელბურთელების მეშვეობით 5 კლუბია.
რომელიც თბილისშია, ერთი არის ტექნიკური უნივერსიტეტის დარბაზში შევარდენი, პეგასი არის აგერ რა ქვია, ქარიშხალას დარბაზში არის, განის ხო, ვერ გადაგება ხოლმე, ბრუესლიკ ბრუესლიკ განის სპორტ სკოლაში არის ორი კლუბი განთავსებული და მესამე ალასანიას უნივერსიტეტში იქაც არის დარბაზი, იქაც არის. ანუ კუთხით პრინციპი პრობლემა დიდი არ არის. სრულიად შევლეთ მოიყვანო ბავშვი. კი, კი, არის და ჩვენთან რა ვიცი ინტენსიურად რაღაცაეთ მაკუთხით მუშაობდა, სწორედ ეს ხუთი იმაში გაერთიანება გოგონების გუნდებიც არის, ბიჭებისაც რაღაც კარგად მივდივართ და ჩვენ იმის იმედი გვაქვს რომ 2015-ში კი უნდა დავამთავროთ, 2015-ში ძალიან სერიოზულად დავაგრძელოთ, იმიტომ რომ არა, იმიტომ რომ ხა წვეტა აღარ უნდა მოხდეს რა. ყველა სახეობის წარმომადგენლებს ამას ვეკითხებით, რომ დამთავრდება, მე წვეტა არ უნდა იყოს. ეს უნდა იყოს პროცესი, რომელიც უნდა გამოიყენო ტრამპლინად, ასე ვთქვა და მე უამრავ სახეობის განვითარებას უყრის საფუძველს ამ თამაშების ჩატარებას. კლუბები და ისინი ძალიან ხელს უწყობს, სწორედ რა ჩვენ ადრე თუ თბილისში ერთი გუნდი ყავდა და ერთი ნაკრები ერქვა თბილისის ნაკრები, დღეს ხუთი გუნდია, რომელიც აქტიურად თამაშობენ, ეს უკვე საქმე რეგიონებშიაც უკვე ჩამოყალიბდა სახელმწიფო გუნდები და ისინი უფრთხილდებიან, რომ რაღაც დიდი გუნდები ყავდეს. იმიტომ რომ თელავი, ბათუმი, ქუთაისი, სამტრედია 4 გუნდი თამაშობს უმაღლეს ლიგას, რაც ესეთი ის არის და მე იმ თავბას მეკუთვნები, რომელსაც ის ლეგენდარული ბურესტეკი ახსოვს, ანუ ტაბიძე ნარემანიძე, არ მინახე გამორჩეს ვინმე ზაზადოლიძე და ასე შემდეგ და რა ხდებოდა სპორტის სასახლეში, ესე ძალიან კარგად მახსოვს. და იგივე არენას რო ახსენებთ ჩვენ და ბურესტეკი აი გადატონო კეთონო შემახსენა ხელბურთისთვის იყო აშენებული. გუნდის სახელი შესაბამისი იყო და ტრადიციები იყო, ხა ვისაც ახსოვს ის თავობა ვინ ჩამოთვალე, მას შემდეგ იყო ძალიან კარგი თავობა კიდე ასევე ცოტა უფრო ახალგაზრდა და მე რაღაც წვეტა ქონდა. კი. სამწუხაროდ. ხო, ეხლა უნდა აღიგეს, მაგრამ ნუ ყველანი ესენი იგივე წველი ჩვენი დღევანდელი ნაკრების ბექა ორჯონიკიძე, სხვები ყველან ჩართული არიან და კი, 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 ბექა ირაკლი კეკელიძე, ხლა ისინი მაინც უფრო ემაში მე 18-იანებზე ვაპარაკობდი, უფრო სასახშიაც. ყველანი რა ვიცი, ყველა ჩართულები არიან მოტივირებულად და ძალიან რაღაც შეიკრა ეს და რაღაც ურთიერთ გვერდში დგომა, რა ძალიან מחარებს მე და საერთოდ ყველას ჩვენს ვინც ავართ ამის გარშემო. ესეთი კარგი ურთიერთობაა, იცით? აი ყველა ჩართული ერთი ოჯახია, იმიტომ რომ არ არის ესე განყენებულად რაღაც აი ნაკრები ეს ნაკრები, რაღაც აი ყველა ერთმანეთის იმაში და დახმარების. მაგაში ის უკვე პრობლემა ხომ არა, სისტემა არა გვაქვს, სისტემა სხვადასხვა სახეობაში დღეს არ დავასახელებ, ეხლა მე ალბათ ვისაუბრებ მაგაზე. კარგი, ძალიან დიდი მადლობა სტუდიაში მოგზაურობისთვის. წარმატებებს გისურვებთ და მთავარია პირველი ბოძი ჩაერჩოს და დაიწყოს აი ამ კომპლექსის მშენებლობა, რომ უფრო წმარად და მშვიდად იყოს კონცენტრირებული ალბათ უშუალო სპორტულ კუთხეზე. ქალბატონი ქეთევან კობერიძე და ბატონი ზურავ კაკაბაძე იყვნენ ჩვენი გადაცემის პირველი ნაწილის სტუმრები. მეორე ნაწილში ვისაუბრებთ კალათბურთის შესახებ, სამოყვარლო ლიგის პირველმა ჩემპიონატმა ნამდვილად გაამართლა და ორგანიზატორები იქნებიან დღეს ჩვენთან. პირველი ეტაპის ერთგვარი შეჯამება იქნება, თუმცა დარჩენილია ერთი ტური, 6 თამაშია დარჩენილი ჩასატარებელი. დაგვედოდეთ, სულ ცოტა ხანში დაბრუნდებით ეთერში. რუნდებით პირდაპირ ეთერში და ჩვენ სეზონის დასაწყისში ვისაუბრეთ იმაზე, რომ სამოყვარლო ლიგა შეიქმნა, რაც ნამდვილად აუცილებელი იყო და დღეს უკვე შეგვიძლია ერთგვარი შეჯამებაც გავაკეთოთ, მიუხედავად იმისა, რომ ერთი ტურია დარჩენილი, გადატანილი მატჩებია დასასრულებელი უბრალოდ. თუმცა 8 გუნდის შემადგენლობა ფაქტობრივად გაირკვა, მაგრამ ბოლო ტურში ინტრიგა არის დარჩენილი, ვინ რომელ ადგილს დაიკავებს და ასევე ერთი ადგილის არის ვაკანტური. ვიდრე ჩვენ სტუმრებს წარმოგიდგენთ, მოდით ნახოთ ჩვენს მომზადებული სიუჟეტი და შემდეგ დავიწყებთ უკვე საუბარს. კალათბურთის სამოყვარულო ლიგის ხელმძღვანელები ყველა ვარსკვლავის მატჩისათვის ემზადებიან. შეხვედრა 27 აპრილს გაიმართება მონაწილეების ვინაობა კი თამაშამდე ერთი კვირით ადრე გაირკვევა. მატჩთან ერთად სამქულიანებისა და ჩატენოების კონკურსის გაიმართება. სამოყვარულო ლიგის დამფუძნებლები All Star-ის მოთამაშეებს ასეთი პრინციპით შეარჩევენ. ჩვენ ვირჩევთ ორ მწვრთნელს, ორი მწვრთნელი შეარჩევს ხუთ მოთამაშეს თავისი გემოვნების მიხედვით. ჩვენს ორგანიზატორები შევარჩევთ 4-5 მოთამაშეს და 3-3 მოთამაშეს შეზე Facebook-ის მეშვეობით ჩატარდება კონკურსი. ხმების უმრავლესობით მოხდებიან All Star-ის მატჩზე.
სამყაროლო ლიგის ოლსტარის პარალელურად საქველმოქმედო აქცია ჩატარდება, რომელიც საქართველოში პარაკალათბურთის განვითარება შეუწყობს ხელს. პლეიოფის ეტაპზე თითოეულ გუნდს 16 კაციანი განაცხადისათვის ერთი კალათბურთელის დამატება შეეძლება, რისი საფასურით სიმბოლურად 200 ლარი იქნება. მიღებული თანხა კი მთლიანად ქველმოქმედებას მოხმარდება. კალათბურთის სამყაროლო ლიგა გამოთქვა მხარდაჭერა სამომავლო გეგმებისთვის. მიუყვებით ნელა და მე გვინდა რომ მივიღოთ მონაწილეობა სხვადასხვა თამაშებში და ასევე დიდი სურვილი გვაქვს მივიღოთ მომებზადოთ პარაოლიმპიადისტვის რომ საქართველოს დროშა გავიტანოთ საზღვრებს გარეთ. ძალიან სასიამოვნო აღნიშნული ღონისძიება, რამე თუ ჩართულები არიან აბსოლუტურად ყველა და სახელწოდება სპორტი ყველასათვის მოისალს აბსოლუტურად ყველას. ქართული სპორტში ვითარდება პარასპორტიც და ეს ძალიან საამაყოა ქვეყნისთვის და ძალიან სასიყარულო და რა თქმა უნდა მომხრევად ყველანაირი საქონლო ღონისძიების. შეზღუდული შეზღუდების თქმი ახალგაზრდებს ხარდაჭერის მიზნით შაშანდელიდან შაშანდელი წედან მოყოლები უმომრავ პროექტს ახორციელებ. წელს მინდა აღნიშნო პარაკალათბურთის მხარდაჭერა, რომლის ფაგრებშიც ვაპირებთ სხვადასხვა პროცესს პარაკალათბურთში სწავლების განხორციელებას, ტურნირების ორგანიზებას. ამ ეტაპზე კალათბურთის სამყაროლო ლიგის პირველი ეტაპი პრაქტიკულად დასრულებულია. სხვადასხვა მიზეზების გამო გადადებული რამდენიმე მატჩი უახლოეს დღეებში ჩატარდება, რის შემდეგაც გაირკვევა იმ გუნდების ვინაობა, რომლებიც პლეიოფში ითამაშებენ. ექვსი გუნდი: თელიანი ველი, მგზავრები, მართვე, არენა, დირექტორები, ჯეტეუ ჯიტი გრუპი და სპორტი მედია მომდევნო ეტაპზე ითამაშებენ. პლეიოფის მონაწილე კიდევ ორი გუნდის შესახებ კი გამოტოვებული მატჩების ჩატარების შემდეგ გახდება ცნობილი. მოთამაშეები, რომლებიც ვეღარ გადადიან მაღალ საფეხურებზე, ვეღარ თამაშობენ სუპერლიგას, მათ აქვს შესაძლებლობა, რომ აქ დაამტკიცონ თავისი თამაშის დონე და შემდეგ უკვე აი ამ თამაშიდან გამომდინარე გადავიდნენ უფრო მაღალ საფეხურზე და უფრო მაღალი დონის კალათბურთი ითამაშონ. პლეიოფის შეხვედრები მაისის პირველ რიცხვებში დაიწყება, ფინალის ჩატარებას კი ტურნირის ორგანიზატორები თბილისის სპორტის სასახლეში გეგმავენ. მაშასე დავბრუნდით ეთერში და ჩვენი დღევანდელი გადაცემის მეორე ნაწილის სტუმრებს წარმოგიდგენთ: სამოყვარლო ლიგის დამფუძნებელი მიხეილ ამაშუკელი და შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა სპორტის ფედერაციის პრეზიდენტი ირაკლი გიორგაძე. ძალიან დიდი მადლობა დღეს სტუდიაში მობრძანებისათვის. მიშა, დავიწყოთ, მოდი, შეჯამებით, ასე ვთქვათ, გასაგებია, რომ სხვადასხვა მიზეზების გამო გადატანილია მატჩები და ერთი ტური დარჩა. როგორ შეაფასებდით პირველ სეზონს? რამდენად დადებითი და უარყოფითი ხარეებიც ალბათ დაინახავდით ყველაფერს, იმიტომ რომ მარათონული ტურნირია ჩვეულებრივი ჩემპიონატი 17 გუნდით. რა თქმა უნდა, პირველ რიგში დიდი მადლობა მოწვევისთვის. რა შემილია თქვა, ღონისძიება ჩატარდა წარმატებით, პირველ წრემაც წარმატებით ჩაიარა. ჩვენ მოლოდინს მე მანამდეც აღნიშნე და გადააჭარბა, იქიდან გამომდინარე რომ აქტიურობა იყო ძალიან დიდი, 17 გუნდი იყო, ყველა იბრძოდა იმ 8 ადგილისთვის, რომელიც უკვე თითქმის 7 ადგილი გარანტირებული აქვს გუნდებს და მერვე ადგილზე არის ზუსტად ეს 6 გადატანილი მატჩი, გაირკვევა მერვე ადგილზე ვინკავა. შემილია თქვა, რომ დღესდღეობით სამოყვარულო ლიგამ თავისი ადგილი მოიპოვა სპორტულ სამყაროში. ხო, ნუ ძელი ამაში არ დაგეთახოთ, თან მაყურებლის აქტიურობა საკმაოდ დიდი, ფაქტობრივად არ არის თამაშები, სადაც ადგილი იყოს თავისუფალი. პლეიოფში ალბათ კიდევ უფრო მეტი იქნება. ვიდრე კიდევ შემდეგ კითხებზე გადავართ, პლეიოფზე რა საპირებთ, თქვათ, ისე ვი გამართება დიღმის ასწლებაზაზე და მე ვიცი, რომ აპირებთ გადატანას სხვა დარბაზში. ფინალი ჩატარდება სპორტის სასახლეში, ამაში ჩვენ ფინალური სერია. ფინალურ სერია კი. ამას ჩვენ გვეხმარება კალათბურთის ეროვნული ფედერაცია. შესაძლებელია ნახევარფინალებიც ჩავატაროთ, როგორ წარიმართება ჩვენთან პლეიოფები, იმაზე არის დამოკიდებული. მეოთხე ფინალები ჯერჯერობით უკვე დაგეგმილი გვაქვს ჩვენ დინამოს საცნობ ბაზაზე. და 26-ის შემდეგ ოსტარიც იმართება, ბარემოდი დამაზეც ორი სიტყვა თქვათ. 27-ში ჩვენ ვაპირებთ ყველა ვარსკოვის მატჩის ჩატარებას და ამ დღეს ჩვენ ასევე გვაქვს ორი ღონისძიება, ერთი იქნება ყველა ვარსკოვის მატჩი, მეორე იქნება საქველმოქმედო აქცია და პარაკალათბურთის მატჩ შევთავაზებთ ჩვენ მაყურებელს. აქ იქნება მიიღებს მონაწილეობას ორი გუნდი, ერთი იქნება ჩვენთან მონაწილე მოთამაშეებისგან დაკომპლექტებული გუნდი, რომლებიც დაждებიან ეტლებზე და გაეჯიბრებიან პარაკალათბურთელებს. კარგი, მოდით ირაკლი ჩავთოთ ახლა საუბარში. ირაკლი, ვიდრე კონკრეტულად ამ აქციაზე ვისაუბრებთ, ზოგადად თუ შეგიძლიათ მოგვიყვეთ რა მდგომარეობაა ამ
თქვენ ხართ შეგლუბ შეგლუბის კონე პირთა სპორტის ფედერაციის პრეზიდენტი და ზოგადად რამგომარეობა. კარგია რომ ესე ხმამაღლა დაიწყეთ უკვე ბოლო პერიოდში ამ ყველაფერზე საუბარი და ჩაულებრივად ინტეგრირება ამ ხალხის ჩაულებრივ ცხოვრებაში, კალათბურთას თამაშობთ, რა ვიცი, რაფტინგი და ბევრი რაღაცა აქტივობებია. როგორ მიდის აი თქვენი საქმიანობა? პირველ რიგში მადლობას მოგახსენებთ მოწვევისთვის. Ну, паракалатбуртан დაკავშირებით გეტყვით, რომ ჩვენ დაახლოებით 2 წლის წინ დაიწყეთ ამ სპორტის აღორძინება. თავიდან რამოდენიმე თვე ვივარჯიშეთ, დაიწყეთ ვარჯიშები, მაგრამ შემდეგ რაღაც ფინანსური პრობლემების გამო შევწყვიტეთ ეს ვარჯიშები. შემდეგ ისევე რამოდენიმე თვეში, 7 თვეში გავაგრძელეთ ისევ ვარჯიშები, ჩამოვიყვანეთ შოტლანდიიდან პარაკალატბურთის ინსტრუქტორი, რომელმაც დაატრეინინგა ქართველი ტრენერები. ისევე გავაგრძელეთ ვარჯიში, მაგრამ ისევე ისე მოხდა, რომ ისევე შევწყვიტეთ. ანუ სტაბილურობა არ არის. არა, სტაბილურობა არ არის. არ არის და ეხლა აი რამოდენიმე დღეში ვიწყებთ სპორტის და ახალგაზრდობის სამინისტროს მიერ გამოთქმული დიდი მხარდაჭერით. გამოთქვა მხარდაჭერა, რომ ამ პარაკალათბურთს დაუდგებოდა გვერდში. და რა ვიცი, რამოდენიმე დღეში ვიწყებთ ვარჯიშებს, ასევე სამოყვარულო ლიგა გვიდგას ძალიან გვერდში, იმაში რომ საომავლო გეგმებში ისვისას მინდა მიშას მადლობა მოუხადო. და რა არის, იცით, საერთოდ გუნდური სპორტი, პარასპორტი ფაქტიურად არ არის, ფაქტიურად კი არ არის საქართველოსში, რა არის რამონ ინდივიდუალური სპორტი, რაც ძალიან კარგია. და რაც უფრო მარტივია ალბათ, ხო? რა თქმა უნდა, მაგიტომაც არის ეს სტრუქტურა. რა თქმა უნდა, საერთოდ სპორტი ერთ-ერთი ყველაზე დიდი წინ გადადგმული ნაბიჯია ჩვენ შემთხვევაში შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირების საზოგადოებაში ინტეგრაციის. რა ვიცი, მინდა შევისარგებლო გადაცემით და ესე ჩვენ ასევე პარაკალათბურთის გუნდში შეგვიძლია ყავდეს ასევე გოგონები. აა რა თქმა უნდა, ასევე შეგვიძლია კალათბურთში ვთქვათ რაღაცა ტრავმა, ну სერიოზული ტრავმა არ იგულისხმება, თქვა შეიძლება ფეხით კიოდეს, ანუ ვერაღაც სირბილი არ შეეძლოს. იმას შეუძლია თავისუფლად ეტლში ჩაждდეს და ხო, ეს ძალიან მნიშვნელოვანი გზავნილია, იმიტომ რომ ბევრი არც იცის თქვა რომ როგორი ეს არის რეგულაციები ასე ვთქვა რა და კიდან გამომდინარე? აი იმედები გვაქვს რა, დიდი იმედი გვაქვს რომ ეს სპორტი და არა მარტო ეს ერთი გუნდური სპორტი, არამედ საერთოდ პარასპორტი აღორძინდება საქართველოში და ირაკლი ზოგადად ალბათ დამეთანხმები რომ ჩვენ ახლა სხვაგადაცემებში სულ გვაქვს საუბარი რომ ქვეყანა არ არის ინფრასტრუქტურულად ზათ ამ ყველაფრისთვის, ანუ იგი ელემენტარულ პანდუსებზე საუბარი და ანუ გარემო უნდა იყოს ადაპტირებული. აი შევესწრები მოკლედ გითხრათ რა, იცით როგორ არის ჩვენ ანუ გარემოს გარემო უნდა იყოს ჩვენზე მორგებული, რა თქმა უნდა, ჩვენ ვართ გარემოზე მორგებული და შეიძლება ითქვას, რომ გარემოს პატიმრები ვართ რა. წვალება, ყოველდღიურობა თითქმის ესე გამოდის. ანუ გარემო, ანუ რო იყოს ხელმისაწვდომი ჩვენთვის, ასევე ტრანსპორტი, ასევე მედიცინა, განათლება, ანუ სპორტი, ეს ყველაფერი ერთმანეთია რა მიმული რა, ანუ ერთი გააკეთო და მეორე არ გააკეთო, ერთმანეთს ხელს უშლის. ახლა სიტყვაზე ტრანსპორტი შემოიყვანო ადაპტირებული ტრანსპორტამდე ხომ უნდა მივიდეთ? ანუ ეს ყველაფერი ერთმანეთია რა მიმული და რა დიდი იმედი გვაქვს სახელმწიფოსი რომ ამ ყველაფერს დაიწყებენ, ამ ყველაფერს ეს რუნვას და სპორტი არის ყველაზე კარგი ბერკეტი რომ ეს ყველაფერი გავითარდეს, ყველაზე მარტივად ამით შეიძლება დაწყება, ყველაზე ადვილად ვიტანა, თქვა იგივე ეს ახლა აქცია საქონელოქოდო რომელსაც აწყობთ, ეს ვიზუალურად რომ ნახავთ ამ ყველაფერს დარწმუნდებით რომ უნდა გავითარდეს და უნდა გაგზელდეს და კონკრეტულად ვიცი რომ თქვენ საქონელოქმედო ბარაში გამოიხატეთ ამ აქციის ეს სიტყვა და ჩვენს გვაქვს ანგარიშ ნომერი რომელსაც ეკრანებზე ამოანათებთ აუცილებლად გადაცემისთვის. ჩვენ იდეა გაგუჩნდა იქიდან გამომდინარე რომ ჯერ ერთი რომ ხელი გვინდოდა შეგვეწყო პარაკალათბურთის განვითარებისთვის, მერე მეორე ირაკლისთან რომ ვისაუბრეთ, მთავარი პრობლემა რაც გააჩნიათ ეს არის ტრანსპორტი არ აქვთ. ტრანსპორტის ქირაობა ბევრად ძვირიჟდება ვიდრე თქვათ მეორადი ტრანსპორტის შეძენა რომელიც არის ზუსტად დანიშნულებისამებრ ამათ გადასაადგილებლად. ეხლა ამ კონკრეტული ღონისძიებისთვის 27-ში რასაც ჩვენ ვაპირებთ, ბავშვთა და ახალგაზრდობის ეროვნული ცენტრი გვეხმარება, რომ პარაკალათბურთელების ტრანსპორტირება მოახდინოს ამ კონკრეტული დღისთვის. პლუს ამას ეს საქმოქმედო აქციის მიზანიც ის არის, რომ ჩვენ შემოგვივიდეს რაღაც გარკვეული თანხა, რომ იქნებდა ეყოს ამ მეორადი ტრანსპორტის შესაძენად შეშემოპირთა ფედერაციას.
ამიტომ ყველანაირად ჩვენ შევეცდებით როგორიც დაუდგეთ და მაქსიმალურად ინფორმაციას გავავრცელებთ და ყველანაირად დავეხმარებით რომ რაღაცნაირად მოხერხდეს აი ამის ხელის შეწყობა აქ მარტო ჩვენზე არ არის აქ ხალხზეც არის დამოკიდებული რომ მაქსიმალურად ბევრი ადამიანი გვერდში დაუდგეს კონკრეტულ ამ ფედერაციას ამ სპორტის სახეობის განვითარებას და ასე შემდეგ მე ერთ რაღაც შემიძლია შეგვიდეთ ჩვენი სახელის მედიის როგორ ნუ სპორტ ტაიმის ამ შემთხვევაში რომ ჩვენ მაქსიმალურად დაგიდგებთ ხარ შემოწმებაში ირაკლისაც პირდებით მაქსიმალურ გასაჯაროებას ამ ყველაფერს და უფრო მეტო ხალხმა რომ გაიგოს და ეხლა ისევ დააბრუნდეთ კონკრეტულად სამოყვარულო ლიგის გათამაშებას რომელიც ფარგლებში სტარდება სწორედ ეს საქონელქვედო აქციაც იყო დაიწყეთ დაიწყო ლიგა ბოლოს ტურის საუკეთესო კალბურთელების დასახელება და ასე შემდეგ თუ გამოჩნდნენ ესე კალბურთელები ვისაც თქვენი აზრით ამასაც ემსახურებოდა ლიგის შექმნა შეუძლია უმაღლეს ლიგაში ითამაშოს სუპერლიგაში რაღაც ესეთი პერსპექტიური მოთამაშები გამოიკვეთა რამდენიმე მეგონი გამოიკვეთენ და ჯერჯერობით რასაც ვაკურდებით ისევი ძველი მოთამაშეები რომლებსაც 5-10 წელია დანებებული აქვთ დღეს ისეთ ფორმაში არიან და ეს უფრო დაეხმარა სამყარო ლიგაში თამაში, იმიტომ რომ გადაერთვნენ აქტიურ ცხოვრებას და უბრუნდნენ ისე შეკრებებზე დადიან და რა ვიცი, კვირაში 3-ჯერ, 4-ჯერ უწევთ ვარჯიში, აქედან გამომდინარე ის თავისი შესაძლებლობები, რაც როდესღაც გააჩნდათ, ის აღიდგინეს სრულად. გუშინ ერთი გუნდი ნახე კუსტობაზე კროს დარბოდა. ცოტა შემეშინდა. იმიტომ შეიძლება ჩვენ შეხვდეს პლეი-ოფში მერე და არ ვიცი. მაგრამ გამომდინარე ეს აქტიურობა ძალიან კარგია. რას გეგმავთ თუ მომავალი სეზონისთვის თქვა. თქვენ კონდათ რაღაც პროექტი რომ თქოს გაიყოს ლიგა და ამ შემდეგ. შეიძლება ადრევეა ეს კითხვა, მაგრამ დაახლოებით მონახაზი თუ გაქვთ. ჯერჯერობით ისე ვფიქრობთ ამ გაყოფასთან დაკავშირებით რომ გაკეთდეს ეს თქვა და ADB, მაგრამ დღესდღეობით რასაც დადასტურებით ვიტყვი ის არის რომ ლიგა გაგრძელდება ყველა ვარიანტში. ეს იქნება ტრადიციული და ანუ ამის შეწყვეტას ტრადიციული ჩემპიონატი შეულებრივი ჩემპიონატი შეულებრივი და ჯერჯერობით ნუ ერთ ლიგაც გაგრძელდება. ძალიან მინდა რომ ორი ლიგა გავაკეთოთ ძალთა თანაბარტობის მიხედვით. ნუ ეს შეიძლება თვე-თვე ნახევარში უკვე ჩვენ დაზუსტებით ორი ლიგა უკვე ძალიან სერიოზული განაცხადია. და მეორე ლიგაში იქნება სიმული რომ პირველ ორზე გასული თქვა გადმოვიდეს და ასე შემდეგ როგორც კეთდება ხოლმე. კარგით. ირაკლი, ბოლოს მინდა ისო თქვენ მოგმართოთ უშუალოდ ამ აქციაზე თუ შეგიძლიათ კონკრეტულად რო გითხრათ. კვირის თამაშ გულის ხო 27-ის. ნუ აქციაზე ეს ჩატარდება საჩვენებელი მატჩი იქნება, რომ უბრალოდ პოპულარიზაცია მოხდეს პარაკალათბურთში. დიახ. ასევე ну ту винмес вткват ეს საკონმოქმედო აქცია იქნება თუ ვინმეს ექნება იმის საშუალება და სურვილი რომ დაგვიდგეს გვერდში რომ საომალოთ ეს სპორტი განვითარდეს უფრო ანუ მაგ მიზანი აქვს მეკი დატვირთვა აქვს ამას ხო თან ახლა პერსპექტივაში რო გითხრათ წარდება ჩემპიონატები ევროპის ოფლიოსი ჩეულებრიო და კარგი იქნება ჩვენს თუ რა თქმა უნდა ხსენთ იმას რომ წავიდეთ რატომაცა რატომ არ უნდა წავიდეთ ელემენტარულად შეიძლება მაგის მოგვარება ნება თუ იქნება ბევრი ადამიანების პერსპექტივა მონდომება ჩვენი არის ენერგიას არ დავიშურებთ. დიდი სურვილი გვაქვს რომ საქართველოს დროშა. კარგი, წარმოდგენს გვისურვებთ თქვენ ანგარიშს ხედავდით ჩვენს ეკრანებზე ქვედა კუთხეში და ვისაც სურვილი ექნება შეგიძლიათ დაეხმაროთ სპორტ სამსახიობოს აღორძინებას. ჩვენს ქვეყანაში რაც შეეხება სამოყვარულო ლიგას, ლიგა დასკვნ ფაზაში შედის. 26-ში დამთავრდება რეგულარული სეზონი, 27-ში ოსტარი და მეორე გუნდები 8 საუკეთესო გუნდი უკვე ემზადება პლეი-ოფისთვის, რომელიც დაიწყება როდის? დაიწყება 3-4 მაისს. 3-4 მაისს. პირველი თამაშები იქნება 3-4 მაისი და ერთიც არ მინდა გამორჩეს. ყველა პლეი-ოფში გასულ გუნდს ექნება 17 მოთამაშის დამატების უფლება და აქაც ზუსტად აი ამ საქველმოქმედო აქციისთვის სიმბოლური თანხა გვაქვს 200 ლარი საფასური ადამიანის ყიდვაზე მოთამაშის დამატებაზე, რომელიც ჩაირიცხება ზუსტად იმ საქველმოქმედო ანგარიშზე. ასაგებია, შეიძლება არც არავინ არ ვიყიდო თუ ბევრი ვართ, მაგრამ ეს 200 ლარი ანგარიშზე ჩაურიცხოს თქვენ მოქმედების კუთხით. კარგი, ძალიან დიდი მადლობა მიხეილ ამაშუკელი, ირაკლი გიორგაძე იყო ჩვენი გადაცემის სტუმრები, წარმატებებს გისურვებთ. ავტორებს გისურვებთ, სპორტამენტი მომავალ შაბათს კვლავ მოვედროს რუსთავი 2-ის ეთერში. ნახვამდის.